წარმოსადგენლის საკითხები არის შემდეგი. ინტერნეტის გამოყენების მაგალითები სასკოლო ცხოვრებაში, ორი კომპლექსური დავალება, კომპლექსური დავალებების განხორციელების ეტაპები, მოსწავლეთა ნამუშევრები, ვიდეო ჩანაწერი და რეფლექსიები და შეფასებები. აღნიშნავ იმასაც, რომ გამოყენებული ვიდეოებზე მშობლებისაგან ნებართვა აღებული მაქვს. ჩემი პრაქტიკიდან შემიძლია ვთქვა ის, რომ ინტერნეტს ვიყენებდი მანამდეც საგაკვეთილო პროცესში, თუმცა მოსწავლეებს ამ შემთხვევაში პროდუქტი არ შეუქმნიათ, ვიყენებდი ინტერნეტს მასალის მოსაძიებლად, ვიდეოების საჩვენებლად, ფოტოების საჩვენებლად, ხოლო კომპლექსური დავალებისას უკვე თავად შექმნეს მათ პროდუქტი. კომპლექსური დავალება ორი განვახორციელე მესამე კლასში ერთსა და იმავე სამიზნე ცნებაზე, იმისათვის რომ შედეგი უკეთესი ყოფილიყო და საკითხი უკეთესად დამუშავებულიყო. პირველი კომპლექსური დავალება თემა, ინფორმაციული და საკომუნიკაციო ტექნოლოგიები, კლასი მესამე, საათი 7, სამიზნე ცნება, ინტერნეტი. ქვესაკითხები, ინტერნეტში ინფორმაციის მოძიება, მოძიებული ინფორმაციის დახარისხება და გამოყენება. საკვანძო შეკითხვები ინფორმაციის მოძიებისთვის, რომელი ვებგვერდის საძიებო სისტემა გამოიყენე, გავიდა მკვიდრ წარმოდგენა პირველზე, ვის უზიარებთ ინტერნეტში თქვენ მიერ განთავსებული ინფორმაციას, მკვიდრი წარმოდგენა მესამეზე. კომპლექსური დავალების პირობა გახლავთ შემდეგი. შეარჩია ნაწარმოები, ტექსტი საკუთარი სურვილის მიხედვით და შექმნილი წიგნი ბუქ კრეატორის საშუალებით. მოსწავლემ შემდეგი უნდა გაითვალისწინოს. ბუქ კრეატორში წიგნების შექმნისას გამოიყენა ინტერნეტში მოძიებული ფოტომასალა, შექმნილი ტექსტური ჩანაწერი, შექმნილი ასევე ხმოვანი ჩანაწერი და ნამუშევარი გააუზიარე თანატოლს. დავალების შესრულების შემდეგ პრეზენტაციისას მოსწავლემ ისაუბრა შემდეგზე. რაში დაეხმარა ინტერნეტი, როგორ მოიძია ინფორმაცია, რისი საშუალებით, როგორ ფიქრობ მომავალში რისთვის გამოიყენებ ინტერნეტს, როგორ ფიქრობ საინტერესო იყო თუ არა ბუქ კრეატორში მუშაობა და 3-2-1 პრინციპი გამოვიყენე მუშაობისას. შეფასებით შევაფასე ორი კრიტერიუმით, მოსწავლემ შეძლო ინტერნეტის საშუალებით ინფორმაციის და ფოტოების მოძიება, მოსწავლემ შეძლო მოძიებული მასალის გამოყენება და წიგნების შექმნა. კომპლექსური დავალებისას 3 ეტაპი განვახორციელეთ. პირველი ეს იყო კომპლექსური დავალების გაცნობა და ონლაინ ინსტრუმენტის გაცნობა, პირობას გაეცნენ დავალებისას და ასევე როგორ ხდება ბუქ კრეატორში მუშაობა. შემდეგ ეტაპზე უკვე იმუშავეს კომპლექსურ დავალებებზე, შექმნეს წიგნები და მესამე ეტაპზე ერთმანეთს გაუზიარეს ნამუშევარი. ახლა წარმოგიდგენთ მოსწავლეთა ნამუშევარს. ჭრიჭინა და ჭიანჭველა. იყო ერთი ჭრიჭინა, ზაფხულში უდარდელად ცხოვრობდა. ერთხელ ჭრიჭინა ზამთარმა შეაშინა, ჭინჭველასთან მივიდა დასახმარებლად. ჭიანჭველა დაინტერესდა თუ რას აკეთებდა ზაფხულში ჭრიჭინა, როდესაც გაიგო, რომ მხოლოდ დაჭრიჭინებდა, დახმარებაზე უარი უთხრა. ჭრიჭინა დარჩა თოვლში სახლის გარეშე. საწყალი ჭრიჭინა კი ფიქრობდა, როგორ მცივა, რა მეშველება. ეს მეორე მოსწავლის ნამუშევარი, ოღონდ უბრალოდ დავათვალიერებთ, არ გავხსნი მოვანთ. ეს მესამის. და შემდეგ უკვე მოსაზრებები, რაც თქვეს კომპლექსური დავალების განხორციელების შემდეგ მოსწავლეებმა, რომ მათ მოეწონათ მუშაობა, რადგანაც შექმნეს ლამაზი ხმოვანი წიგნები, ინტერნეტი დაეხმარათ მასალის მოძიებაში და წიგნის შექმნაში, ინტერნეტის საშუალებით მომავალშიც ფიქრობენ, რომ შექმნიან წიგნებს, რადგანაც მოეწონათ ბუქ კრეატორში მუშაობა. და ასევე ფიქრობენ, რომ მუშაობა იყო საინტერესო, რადგანაც აარჩიეს საკუთარი სურვილით ტექსტები და შექმნეს წიგნები. 3-2-1 პრინციპზე მოსწავლეებმა თქვეს შემდეგი, რომ მოეწონათ, რომ გააკეთეს ხმის ჩანაწერი, შექმნეს წიგნები და წარადგინეს კლასელების წინაშე. ორი რაც გაუჭირდათ, ეს იყო ტექსტის აკრება და სურათების მოძიება შესაბამისად და ერთი რაც უნდათ, რომ უკეთესად ისწავლონ, ეს არის, რომ შეძლონ ტექსტის აკრება თავად. ახლა წარმოგიდგეთ მოსწავლეთა ვიდეოებს თავიანთ ნამუშევრებზე.
მე მარიამ კეკეშვილი ვარ. მე ბუკ კრეატორის მიხედვით გავაკეთებ წიგნები პეპელა და ბუც და ასევე მარგალიტიც. თუ ინტერნეტი არ იქნებოდა ჩვენ ვერ გავაკეთებდით ამ წიგნებს. ამ წიგნებს მე შეურჩიე სათაური, ყდა, კიდევ ფოტოები მოვიძიე ინტერნეტში, მოთხრობებიც ინტერნეტში და ჩავსვი ეს მოთხრობები და ფოტოები. ეხლა განახეთ ჩემს ნამუშევარს. მე ეს ნამუშევარი ძალიან მომეწონა, იმიტომ რომ ხმები დავადე. ფოტოები რომ ჩავშვი ძალიან კარგი იყო, რადგან სილამაზე ჰქონდა და მოთხრობებიც რომ წავიკითხეთ, მაგაში ძალიან სილამაზე ჰქონდა. მე ბუკ კრეატორში შევქმენი წიგნი სათაურით გულ კეთილი ბიჭუნა. იქ გავაფორმე სასურველი ფერებით და ავარჩიე სურათები. მე დაწერა გამიჭირდა ტექსტის და ამიტომაც კოპირება გამოვიყენე. მოდით აბა ახლა გაჩვენებთ ჩემს ნამუშევარს. ამიტომაც საჭიროა ინტერნეტი, რომ ბუკ კრეატორში გავაკეთოთ წიგნები. ვეცდები, რომ მომავალშიც გავაკეთო ასეთი კარგი წიგნები. ახლა წარმოგიდგენთ შეფასებებს. აღწერა მოსწავლემ შეძლო ბუკ კრეატორში წიგნის შექმნა, გამოიყენა ინტერნეტ სივრცეში მოძიებული ფოტომასალა, ასევე ტექსტი დააკოპირა და ჩასვა შესაბამის გვერდზე, გააკეთა ხმოვანი ჩანაწერი, გააზიარა ნამუშევარი. პრეზენტაციისას ისაუბრა, როგორ მოიძია მასალა, რაში დაეხმარა ინტერნეტი, თქვა რა მოეწონა, რისი შესრულება გაუჭირდა და რაზე უნდა რომ ისწავლოს მეტი. ჩემი კომენტარი: შენ კარგად გაართვი თავი დავალების შესრულებას, გაიაზრე და გაითვალისწინე მუშაობის პროცესში მითითებები და შეფასების კრიტერიუმები, სამომავლოდ გირჩევ, რომ ასე ყოჭაღად გააგრძელო მუშაობა, ეცადე ტექსტი აკრიფო თავად, მოიძიე უფრო საინტერესო ფოტოები, ვიცი ბეჯითი მოსწავლე ხარ და აუცილებლად შეიძლება აღნიშნულის გაუმჯობესებას. მეორე მოსწავლეზე მოსწავლემ შეძლო ბუკ კრეატორში ლამაზი და საინტერესო წიგნის შექმნა, გამოიყენა ინტერნეტ სივრცეში მოძიებული ფოტომასალა, აკრიფა ტექსტი და გაახმოვანა შესაბამისად, გამოიყენა კომიქსის ელემენტიც, გააზიარა ნამუშევარი, პრეზენტაციისას ისაუბრა, რომ მოიძია მასალა, რაში დაეხმარა ინტერნეტი, თქვა რა მოეწონა, რისი შესრულება გაუჭირდა და რაზე უნდა რომ ისწავლოს მეტი. კომენტარი: შენ კარგად გაიგე დავალების პირობა, გაიაზრე და გაითვალისწინე მუშაობის პროცესში მითითებები და შეფასების კრიტერიუმები. სამომავლოდ გირჩევ, რომ ასე ყოჩაღად გააგრძელო მუშაობა, შექმენი საინტერესო წიგნები და გაგვიზიარე. ცოტა გაგიჭირდა ტექსტის აკრება და იმუშავე ამ მიმართულებით. ხოლო მეორე კომპლექსური დავალება არის ერთგვარი ამ დავალების გაგრძელება. ისევ მესამე კლასია, 5 საათია რაოდენობა, ინტერნეტია სამიზნეცნება, კვიდრი წარმოდგენა არის ინტერნეტში არსებული ღრუბლოვანი სერვისები, გვეხმარება ინფორმაციის შენახვაში, დამუშავებასა და გაზიარებაში. საკითხები არის ღრუბლოვანი სერვისების ფუნქციონირების პრინციპები. საკვანძო კითხვები ინფორმაციის მოძიებისათვის რომელი ვებგვერდის საძიებო სისტემები გამოიყენეთ. დავალებაზე მუშაობისას რა შემთხვევაში დაგწირდათ ინფორმაციის გამოყენება ან განთავსება. ვის უზიარებთ ინტერნეტში თქვენ მიერ განთავსებულ ინფორმაციას. კვიდრ წარმოდგენაზე გავიდა პირველზეც, მეორეზეც და მესამეზეც ეს დავალება. კომპლექსური დავალების პირობა ასეთია. პროგრამა ბუკ კრეატორში შექმნილი წიგნები შენ მიერ შექმნილი მასალები ჩამოუტვირთე და განათავსე ღრუბლოვან სერვის OneDrive-ში, სადაც გააკეთებ შენს ბიბლიოთეკას წიგნსაცავს. შესრულებულ დავალებაში უნდა ჩანდეს, რომ უნდა ჰქონდეს შექმნილი 2 წიგნი, უნდა შეძლო შენქმნილი წიგნების ჩამოტვირთვა ელექტრონულ ფოსტაზე OneDrive-ში, შენი ბიბლიოთეკის შექმნა, შექმნილ ბიბლიოთეკას უნდა დაარქვა საკუთარი და საკუთარი ნამუშევარიში უნდა განათავსო წიგნები, ან ნამუშევრები ბიბლიოთეკაში უნდა განათავსო. დავალების შესრულებისას და შემდეგ პრეზენტაციისას უნდა ისაუბროს რა გაუადვილდა, თავიდან რომ იწყებდეს მუშაობას, რამეს ხომ არ შეცვლიდა, რის შესახებ ისურვებდა მეტი ინფორმაციის შესწავლას და რაში გამოიყენებდა მომავალში ღრუბლოვან სერვისებს. და შეფასების კრიტერიუმები. მოსწავლემ შეძლო ინტერნეტის ღრუბლოვან სერვისებში OneDrive-ში ინფორმაციის განთავსება, ბიბლიოთეკის შექმნა და წიგნების აკრიფვა. ისევ 3 ეტაპი გავიარეთ, გაიცნენ OneDrive-ს, უკვე იმუშავეს წიგნების შექმნაზე, ჩამოტვირთვაზე და OneDrive-ში ფოლდერის შექმნაზე, სადაც შექმნეს ბიბლიოთეკა, დაარქვეს საკუთარ ბიბლიოთეკებს სახელები და წარმოადგინეს კლასელების წინაშე. ახლა წარმოგიდგენთ თითეული მოსწავლის
მაგალითად, ერთმა დაარქვა საუკეთესო წიგნები თავის ბიბლიოთეკას და თავისი სურვილით მან 2 კი არა 4 წიგნი ჰქონდა უკვე შექმნილი და ეს 4-ვე წიგნი განათავსა თავის ბიბლიოთეკაში. მეორე მოსწავლემ დაარქვა ჩემი წიგნები და 2 წიგნი ჰქონდა შექმნილი და ატვირთა ეს 2 წიგნი თავის ბიბლიოთეკაში. ზოგადი შეფასება დადებითად შევაფასებდი ამ კომპლექსურ დავალებაზე მუშაობას, რადგანაც მოსწავლეებმა შექმნეს ბიბლიოთეკა, სადაც განათავსეს ნამუშევრები, მათ განსაკუთრებით მოეწონათ იდეა იმის, რომ უნდა შეექმნათ ბიბლიოთეკა და დიდი ინტერესით და მონდომებით იმუშავეს. რაც შეეხება ჩემს შეხედულებას კომპლექსურ დავალებაზე და ინტერნეტზე, ვფიქრობ, რომ სწავლების აქტიური პროცესისათვის ნამდვილად მნიშვნელოვანია ინტერნეტი, იმიტომ რომ მოსწავლეები თავად ქმნიან პროდუქტს, რაც ორმაგად საინტერესოს ხდით მათთვის სწავლების პროცესს. მადლობა ყურადღებისათვის. ველი უკუკავშირს თქვენგან.